მე ვადასტურებ, რომ ბადრი პატარკაციშვილთან იყო და არსებობს მოლაპარაკებები, მხოლოდ ერთი მარტივი მიზეზის გამო. ჩვენ ვეუბნებით ბადრი პატარკაციშვილს, რომ მან მოხსნას თავისი კანდიდატურა საპრეზიდენტო მარათონში, იმიტომ რომ ჩემი დღემდე ეუბნებით? დღემდე ვეუბნებით. დიახ, დიახ. როცა მოვალთ ჩვენ ხელისუფლებაში, მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ხაზინა იქნება გამოცარიელებული და ბადრი არის ის ადამიანი, ვისაც სწორ დროს, მოკლე დროში შეუძლია საქართველოს ეკონომიკის სწრაფი ამოწევა. სად წავა ლევან გაჩეჩილაძე, როდესაც იგი გადადგება პრეზიდენტობით? როგორ სად წავა? რას გააკეთებს? რაც მომეპრიანება იმას გავაკეთებ. ნუ არა, ნუ აი მაინც ეხლა ესე ხო არ შეგინებას და დაგინებას შორის არის განსხვავება. ამას წინათ გვითხრა კვირის პალიტრამ. შეგინება რა არის? შეგინება არის შენიო რო ეტყვი და დაგინება არის ამისი რო ეტყვი რა. მე ვთქვი ამისი რა დღეში ჩაგვაგდო თქო რა და სწორე ვიყავი რა და ანუ არ შეგიგინია. არ მე ტელეფონში და მიკროფონში არ ვიგინები, მე ვიგინები როცა ადამიანს თვალებში უყურებ, აი მაშინ. მიხეილ სააკაშვილის გადადგომის შესახებ.